უპრეცედენტო ანაზღაურება საქართველოს სადაზღვევო ისტორიაში ჯიპიაი ჰოლდინგმა 4 მილიონი ლარი აანაზღაურა. ყველაზე მსხვილი სადაზღვევო შემთხვევაში უპს ჯეოსთილს ქონების დაზღვევის ფარგლებში დაურეგულირდა. 4 მილიონიანი ზარალი ჯეოსთილის ტრანფორმატორის მწყობრიდან გამოსვლამ გამოიწვია, რის გამოც 40 დღის განმავლობაში კომპანიას წარმოების შეჩერება მოუხდა. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჯეოსთილს სადაზღვევო კომპანია ჯიპიაი ჰოლდინგთან გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში კუთვნილი ქონების გარდა დაზღვეული აქვს ბიზნესი, შეჩერების რისკებიც კომპანიას თანხას სრულად აუნაზღაურდა. ეს შემთხვევა კიდე იმითი არის განსაკუთრებული, რომ თვითონ ქონებრივი ზიანი, ანუ თვითონ ტრანსფორმატორის ზარალი იყო ბევრად ნაკლები ჯამურ ზარალთან მიმართებაში. ანუ საქმიანობის შეფერხებით გამოწვეული ზიანი ბევრად დიდი იყო ვიდრე თვითონ ტრანსფორმატორის შეკეთების თუ აღდგენის ღირებულება. მე მგონი საქართველოში ყველაზე დიდი ზარალი არის, რომელიც საქმიანობის შეფერხების დაზღვევის ქვეშ გადახდილა, იმიტომ რომ ჯამში ეს ზარალი იყო 4 მილიონ ლარზე მეტი. და მე არ მახსენდება ესეთ შემთხვევა, რომელიც ქართულ სადაზღვევო ბაზარზე ამ ოდენობის საქმიანობის შეფერხების შედეგად გამოწვეული ზარალი ანაზღაურებულიყოს. შპს ჯეოსთილის საქართველოში ფოლადის ყველაზე დიდი მწარმოებელია. მისი საწარმოო ინფრასტრუქტურა 13 ჰექტარზეა გაშლილი. საწარმოოს წარმადობა კი წელიწადში 175000 ტონას შეადგენს. ჩვენ ქართულ ბაზარზე მუშაობა 2007 წლიდან დაიწყეთ და დაახლოებით ამავე დროიდან თანამშრომლობთ GPI ჰოლდინგთან. ჩვენთვის როგორც მსხვილი მწარმოებლისთვის საიმედო დაზღვევა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მიუხედავად დამდგარი ზარალისა GPI ჰოლდინგთან თანამშრომლობით ჩვენ შევძელით მაქსიმალურად აგვეცილებინა თავიდან ის სირთულეები, რაც მომხდარ შემთხვევას შეიძლება მოჰყოლოდა და სასიხარულო როდესაც ასეთი ფინანსურად მდგრადი და საიმედო პარტნიორი ყავს. 2015 წლის 3 კვარტლის მონაცემებით GPI ჰოლდინგი საქართველოს სადაზღვევო ბაზარზე ლიდერობს. ამ პერიოდში კომპანიის მიერ ანაზღაურებული ზარალი კი 23 მილიონ ლარს აჭარბებს.